ძალიან მეშინებოდა, რომ დედა მომიკვდებოდა. ახლა რა შეგრძნებით? ის მიხარია, რომ დედა კარგად არის. მე ბედნიერი ის რომ მტირი და მიხარია, რომ დედიკო ჟანგბადზე აღარ არის და კარგად დადის. თქვენ ნამდვილი გმირები ხართ ფონდის მეგობრებო. დიახ, თქვენ კიდევ ერთი სასწაული მოახდინეთ და სიკვდილს პირდაპირი მნიშვნელობით ხელიდან გამოსტაცეთ ოთხი მცირეწლოვანი შვილის დედა, 40 წლის შორენა, რომელიც ახლა თავადვე მოყვება თქვენი გმირობის ამბავს. პირველ რიგში გილოცავთ. ძალიან მიხარია, რომ ამ მდგომარეობაში გხედავთ, იმიტომ რომ როდესაც ჩერნოვეცკის ფონდის წარმომადგენლები თქვენთან ოჯახში პირველად მოვედით, თქვენ იყავით ურთულეს მდგომარეობაში. კრიტიკული იყო თქვენი მდგომარეობა, ჟანგბადის აპარატზე იყავით შეერთებული და ოჯახს შესაძლებლობა არ ჰქონდა თქვენი კლინიკაში გადაყვანის. როდესაც ვიყავით ძალიან მძიმედ, ჩემს თვალწინ სულ მონდიოდა ის აზრები, რომ შეიძლებოდა მე გარდავცლილიყავი. ჩემი ოთხი შვილი დარჩენილი იყო ობლად. თქვენ არა მარტო ჩემი სიცოცხლე, არამედ ჩემი შვილების მომავალი გადაარჩინეთ. მე თვითონ პატარა ასაკში გარდამეცვალა დედა და ვიცი რა არის დედის გარეშე ცხოვრება და დაობლება. არ მეგონა რომ ესე მალე გროვდებოდა ესე დიდი თანხა. და კარგ საავადმყოფოში გადავიყვანეთ და იწვა იქ საავადმყოფოში და ეხლა გამოკეთდა. ანუ როცა გამოვკეთე და მდგომარეობიდან გამოვედი, ნახე დამაინტერესა კომენტარები, ვინ რას წერდა. ამ ხალხიდან რამოდენიმე ადამიანს ვიცნობდი, დანარჩენი საერთოდ იყო ყველა უცხო. საერთოდ ნახულიც არასდროს არ მყავდა. აი რამდენად სასიამოვნოა ეს იყო ყველაზე მეტად სასიამოვნო იყო, რომ უცხო ხალხმა უფრო დამაფასა ვიდრე ნაცნობები. პატარა გულისკენაც ხომ არ იყო, რომ იმ ადამიანებისგან პატარა გულისკენა, მაგრამ არა უშავს. მესმის თქვენი, მესმის. რას ეტყოდით იმ ადამიანებს, რომლებმაც აი ასეთი მხარდაჭერა გამოგიცადეს? ძალიან დიდი მადლობელი ვარ. სულ ლოცულობ, ანუ ძალიან მორწმუნე ვარ და ყველასთვის ვილოცებ ყველა ადამიანს, ვინც ჩემს გასაჭირი გულთან მეიტანა, ვინც მე გვერდში დამიდგა და რომელთა დახმარებითაც დღეს მე ფეხზე ვდგევარ, მინდა ყველა ადამიანს, ვისაც ამაში წვლილი მიუძღვის, ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო. კიდევ ერთი გადარჩენილი სიცოცხლე და ეს მხოლოდ და მხოლოდ თქვენი დამსახურებაა ფონდის ერთგულო მეგობრებო. აი ასე ბედნიერი ვტოვებთ ქოქაშვილების ოჯახს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.